მთელი კაბა მე შენზე ვფიქრობ იცოდე კარგო მინდა მოგიძღნა მთელი სამყარო როგორ გიხდება წითელი კაბა სულს რომ მე შენი ტუჩები ვკოცნო როცა ამივლიხ თის უნეცდობებ მე მათრობ შენი ავლა დიდება როცა ჩამივლი სულ შენზე ვფიქრობ მაშინ მეწყება თავდავიწყება მინდა გიყვარდე ჩემზე ფიქრობდე გულში სიყვარულს ინარჩუნებდე ხედავ წითელი კაბა დაცურია და რიფჩნებდე ზეთ შეკურებდე თქო მომცე ნება გულში ჩაგიკლა მოგეფერო და მოგიალესო მახსოვს ისამი როცა გაკოცე გაინაბე და მომიალესე როგორ გიხდება წითელი კაბა ეს შესაშური შავი თვალები ძლიერ მიყვარხარ ჩემო სიცოცხლე მინდა მოგიწურა თეთრი ვარდები ვნობ გაზაფხულის შემობძანებას თავზე მერცხლები როგად მოკურებს მო აქვს სიცოცხლე ატმის სუნელი დათან გვაგვივებს ძნობებს გვიღვიძებს როგორ გიხდება წითელი კაბა შენი ლამაზი შავი თვალები გახსოვდეს მარად ჩემს გულში ზიხარ და არასოდეს დამავიწყდები.